გამარჯობათ, მე ვარ. აუ, რამდენი ხანია ვიდეოს ჩამიწერია? ბოდიზ გიხდით. ორი კვირა სადღაც, ну, რაღაც პრობლემები მქონდა. ან მქონდა წუდომა ინტერნეტთან და მოკლედ, და ჩემო კომუნით მაიც. ესე იგი, რა ხდება ეხლა? მაქვს ახალი აკაუნტი. და ეხლა გაჩვენებთ ჩემ აკაუნტს. ძლივს ძმებო, ძლივს, აი იმენ აღარ მჯეროდა რომ როდესმე მექნება ის, რასაც გაჩვენებთ. ნუ ალბათ უკვე იცით სახელწოდებიდან გამომდინარე. მოდი ჯერ სეტაპს დაგათვალიერებინებთ, უცებ. ჩემი სეტაპი. სეტაპზე რა გითხათ, ისეთი დიდი არაფერი, მაგრამ სეტაპი ხო არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანი ისა, რასაც გაჩვენებს ხო. ანუ ეს სეტაპი დიდი არაფერი, ჰელმეტები, ესენი შეუცებ გადავათვალიეროთ. საკმაოდ კარგი აკაუნტია ჩემი კლანელი ლადოსი იყო. ხო და ეხლა მე მაქვს, ну, გავცვალეთ, ვიყიდე რაღაც, ანუ თან გავცვალეთ, თან ფულს ვამატებ, ესე რომ ვთქვა. ხო და ნახეთ რა მაგარი ჩანთები. ძალიან მაგარი ჩანთები აქვს. ერთადერთი მინუსი ის არის, რომ ბევრი მეგობარი ყავს და უნდა გავასუფთავო. შარულები. და ფეხსაცმელები. ჰა, ხე გადავედით თავარზე, ნახეთ რა აკაემი აქვს მე რა. ძალიან ძერს კი აკაემი. M16. Scarelli. Dararadan dadan. M16 ყინულის გლაციერი 5 level-ზე ძმებო. რაღაც სასწაული, ახლა ვითამაშებ, გაჩვენებთ. ავა, კიუბიზი მაქვს კიდე და ბერილი ახალი. აუ, არასდროს წარმოვიდგენდი, რომ მე ვირსება ყინულის M4 ძმებო. მანქანის კინი. აი, სამ level-ზე. უაზი, ძალიან ძერს კი. სედანი. ამაზე არაფერი. მოტოები. ბაგი 3 წელი. ვა, ამის კინის კონი. ოკეი. მოკლედ მე ვოისე. სახელი შევიცვალე. ოპს. აწი დღეიდან war only census 712. 712. ამას მე გეტყვით ალბათ რას ნიშნავს. ეს მოდით დავწეროთ აქ. YouTube census. ხო. წამოდით ახლა ერთი დიდი იმის შევეროთ.
სანამ ტიდიემზე გადავალთ, მინდა პატარა რაღაცა გთხოვოთ. უბრალოდ ეს არის ნია ბარამიძე, 2 წლის და 3 თვის არის. დიაგნოზი აქვს ავთვისებიანი ნეირობლასტომა, მესამე სტადია. ძალიან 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 საყვარელი ბავშვია და გული მწყდება ხალხო რა, ვერ ვეხმარები. მაგრამ ნუ გავაზიარე და რაღაცა შემოვიდა ასე თუ ისე. აი უკვე 3000 ლარს გადაცდა. ერთობლივი ძალებით აი და კომენტარი კიდევაც მანამდე ჯერჯერობით ეს შევაგროვოთ. გმადლობთ რომ დაგვეხმარეთ, ხოლო თქვენ დაგვიდექით გვერდით, ამას არ დაგივიწყებთ, ძალიან დიდი მადლობაო. ანუ ამაში მარტო თქვენ დამიდეგით გვერდზე, გვერდში მე მარტო არ მგულისხმობს, თქვენც გულისხმობთ იმ ადამიანებს, ვინც გადააზიარა. ძალიან დიდი მადლობა და ვისაც არ დაგეზარებათ და გააქვთ შესაძლებლობა რომ დაეხმაროთ ამ პატარა საყვარელ ანგელოს, აი ეს არის მისი საბანკო ნომერი, ფატიმ მამალაძე იქნება მიმღები, დავტოვებ აღწერაში ამ ანგარიშის ნომერს და ვისაც კი არ შესაძლებლობა უბრალოდ მეგობრებო ჩემს Facebook-ზე გადმოდით და გადააზიარეთ აი ეს პოსტი, იქნებ ვინმე ასე თუ ისე შეძლებულმა ნახოს და დაეხმაროს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ვიღოცოთ ჩვენი პატარა ნიაკოსთვის. ახლა კი ვიდეოზე გადავიდით. My mother told me someday I will buy galley with good oars, sail to distant shores. My mother told me someday I will buy galley with good oars, sail to distant shores. Stand up on the prow, noble bark I steer, steady, steady course to the haven. Humanly foemen, humanly foemen. მეგობრებო, სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი აუცილებლად და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ფრაგმოებსაც შეეხება, ადრე არ მქონდა მუღამი ფრაგმოების ჩაწერის, იმიტომ რომ სკინები არ მქონდა სასიამოვნო შესახედი. მაგრამ აწი უკვე სხვანაირად მიუდგები და ფრაგმოებსაც დავდებ. პრაკებიდან, ტურნირებიდან ძალიან ძალიან ბევრ მომენტებს შევაგროვებ და დაგიდებთ, გაგისწორებთ. კლასიკებიდანაც ავარაუდოთ. მარტო TDM-ი არ იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრ და ძალიან მაგარ მომენტებს ვაკეთებ, მაგრამ არ ვიღებ ხოლმე. აწი გადავიღებ და გაგისწორებთ. სულ მეგობრებო, სულ ეს იყო. მომიღოთ ახალი აკაუნთი და ძალიან დიდი თხოვნა, გეხვეწებით ხალხო. დაвихმაროთ, ვისაც შესაძლებლობა გაქვთ. ნიაკოს დაвихმაროთ, ძალიან გთხოვთ, ცოდო, აი გული მწყდება, არ შემიძლია უბრალოდ. სულ მიყვარხართ ძალიან ძალიან. არასდროს ღმერთმა არ გაგაჭიროთ და ეგ არ ვიცი რა. იმედია ყველა ყოველთვის კარგად იქნებით. მიყვარხართ ძალიან ძალიან და დავაიძნებო წავედი. სადააკოცთ. ესეც თქვენი.